დიდია. აი პირველი გააზრებული კომბინაციის მცდელობა, თუმცა ჩაიჭრა, სანაძამ ითამაშა კარგად, შევიდა კიდევაც ორ ნაბიჯში, ჯარიმა მიაღებინა დიდიას ამ მომენტში და პლუს საჯარიმოს უფლებაც მოიპოვა, კმაყოფილი უნდა იყოს ირაკლი ხოშტარია, რომელიც თქვენს ეკრანებზეა. პერსონალურ შენიშვნა რეზო დიდიას. 7 წუთი 41 წამი პირველი პერიოდის დასრულებამდე. გამოიყენა მარიდან ელეგანტურად ორი ქულა მოათავსა. შიშის თაობაზე მოგახსენეთ. სამეულს უმიზნებენ, შემდეგ ევროჩელენჯზეც აპირებენ ასპარეზობას ძალოვნები და ჯგუფიდან გასვლას, ეს არის მათი მისია. და სამქულიანი. არა, მე მგონი გავასწრებ. მოვლენებს და ქუთაისი ამ შეხვედრას აუჭირდება ნამდვილად. განმანათლებელი საჯების გადაწყვეტილებას ისინი მიიჩნევენ, რომ ბურთი მათ უნდა დარჩენოდათ, თუმცა სხვაგვარად განსაჯეს არბიტრებმა. სანაძე ჩავარდა. მშვენივრად ითამაშა ეხლა სანაძემ. ორი ქულა მიითვალა 52-ით 50. სმიტი. ჩაჭრა სანაძემ. ბრავო. თავადვე. დანქია. დანქი. ოჯახ გურდა სანაძეს. ელივიჩმა ორივე საჯარიმო ზუსტად გამოიყენა, შეამცირა სხვაობა. ვთქვათ ისიც, რომ ამ გუნდებს სულ 7 თამაში უთამაშიათ ერთმანეთში, რაც შეიქმნა ასე ვთქვათ შსს. ამ 7 თამაშიდან 4 მოგება შსს აქვს, ხოლო 3 დინამოელებმა იმარჯვეს. ვნახოთ გაიზრდება თუ გათანაბრდება ეს სხვაობა, საინტერესოა. აქ სწრაფი შეტევა სანაძე, ზუსტი ორი ქულა. დუდა სანაძე. მშვენიერი და ქვია ათუაშვილი, ჩლაიძე და ვინ გვაკლია? ქადარია. ფარღალავა, პასი უკან პაცაციას მიმართულებით, სანაძე მის წინააღმდეგ, ქადარია ეხმარება თანაგუნდელს, არ გავიდა ეს პასი და სწრაფი შეტევა წივწივაძე ბურთით, სანაძე სამქულიანი, ზუსტია. ზუსტია დუდა სანაძე. და წინ უკვე დინამოა 36 ჩვენს სუპერლიგაში. სუპერლიგაში ოლიმპის ლეგიონერი, რომელიც თუ არ ვცდები 2 მეტრი და 26 სანტიმეტრი სიმაღლის კალათბურთელი გახლავთ. ზესევიჩი ბურთით. პასი უკან, ნახოთ სამქულიანი, ძალიან კარგი ტრაექტორიით წავიდა ბურთი და ჩაეშვა კიდეც სოხუმელთა ფარში. სანაძე არა, ამჯერად ზესევიჩი დაისვენებს დინამოელთა ლეგიონერი, საკმაოდ გამოცდილი, ესეთი ასაკოვანი კალათბურთელი. ბექა წივწივაძე, სანაძე ისევ წივწივაძეზე აიტანა, უკვე ეს როლაა საჭირო, 5 წამი შეტევის დასრულებამდე თავის თავზე, არა, აქ არაზუსტი გადაცემა ჩაჭრა. ალბათ ზედმეტი იყო ეს პასი, ჯობდა თავად შეეტია ბექას, აქ კი ჩლაიძის წინააღმდეგ ნახოთ, მე მგონი დაფიქსირდა წესების დარღვევა სანაძის მხრიდან, თუ არადან ბურთი ყველა ვარიანტში, რა თქმა უნდა, რჩება სოხუმს. ორქულიანი არაზუსტი, შეინარჩუნა ბურთი იულიჩმა, მოახერხა მოხსნა საკუთარ ფარზე, კარტერი, სანაძე, მორიგი ორი ქულა. სამი ქულით წინ გავიდა დინამო. დიას სამქულიანით გაიხსნა პერიოდი. მადლობას ვუხდი კოლეგებს, რომლებმაც სტატისტიკა მომაწოდეს და შეგვიძლია ჩვენ პაუზის დროს ვისაუბროთ პირველი ტაიმის საუკეთესო მოთამაშეებზე. ახლა კი მივუყვეთ მატჩის მსვლელობას. სანაძე ზუსტი სამიანი. დუდა სანაძე სამი ქულა. 37.